საქართველოს ძალზე მდიდარია სხვადასხვა სახის ასპარეზობებით, რომლებიც ათასწლეულების განმავლობაში მებრძოლი ერის თავდაცვის უნარიანობის ქვაკუთხედი იყო. იმ შორეულ წარსულში არ არსებობდა სახელმწიფო, რომელსაც პირველხარისხოვან ამოცანად სამხედრო სიძლიერე და მოსახლეობის ბრძოლის უნარიანობა არ დაესახა. ხოლო ამ მიზნის მისაღწევად ერთ-ერთ საკვანძო ელემენტს სხვა სამხედრო დისციპლინებთან ერთად ხელშართული ბრძოლა წარმოადგენდა. ყველაზე დიდი რეფორმა ასპარეზობათა სფეროში ძველმა ბერძნებმა მოახდინეს. ეს რასაკვირველია კრივსაც და ჭიდაობასაც შეეხო, რომლებიც დაიყო ცალკე მუშტიკრივად, ცალკე ეგრეთ წოდებულ ბერძნულ ჭიდაობად და ცალკე პანკრატიონად. ანუ ჭიდაობა კრივის ძველ სინთეზთან ერთად, რომელსაც ჰქონდა შენარჩუნებული ხელშართული ბრძოლის ყველა ატრიბუტი. ჩვენში ყველაზე ადრეული წყაროები, სადაც ჭიდაობა მოიხსენიება, გახლავთ ამირანის მითი. ამირან დევი შეიბნენ, მიწას გაქონდა გრიალი, დასცა და ბეჭი მოსტეხა ადგილი შეხვდა ქვიანი. ეს მითი დაახლოებით 7-6 წლის წინანდელი გახლავთ და იგი პირველ წყაროა ბერძნული მითისა პრომეთესი, რომელიც ასევე კავკასიონზე იყო მიჯაჭვული. შემდგომი წყაროები ძველ კოლხეთში არგონავტების მითის წყალობით გვაბრუნებს, სადაც მეფე აეტის მითითებით კოლხი მეომრები გამუდმებით გადიოდნენ წვრთნას სამხედრო ხელოვნებაში. სხვათა შორის სიტყვა ჭიდაობა, რაც დღეს ასეა დამკვიდრებული ჩვენში, სულხან-საბას განმარტებით ნიშნავს კაცის ცხოველთან შერკინებას, ხოლო რაიმცა კაცი კაცსა შეებას რკინება ჰქვიან. რკინება კი გახლავთ მეგრული წარმოშობის სიტყვა და ერთგვარი ჭიდაობის სახეს აღნიშნავს, რომლის ფესვებსაც ძველ კოლხეთში მივყავართ. ნებისმიერი დედა-ცოდნა, რომელიც საქართველოს კულტურულ ოაზისში იქმნებოდა და ყალიბდებოდა, ელვის ისწრაფით ედებოდა პროვინციებს და ხშირ შემთხვევაში კუთხური მენტალიტეტით ახლიდან დამუშავებული თემის საუცხოო ინტერპრეტაციის სახეს იღებდა. ზუსტად ასეთ სახეობებს წარმოადგენს საქართველოში ეთნოგრაფიული ძიებით აღმოჩენილი ჭიდაობის კუთხური ნაირსახეობები, რომლებიც თითქმის 2 ათეულს აღწევს. სანამ თითოეული მათგანის აღწერა შეუდგებოდეთ, დაუბრუნდეთ ამ ჭიდაობათა სინთეზს, რასაც დღეს ჩვენ ქართულ ჭიდაობას უწოდებთ. ჭიდაობა ისევე როგორც ადამიანის სრულყოფის სხვა დისციპლინა, ცოცხალი ორგანიზმია, რომელიც არა მარტო თავად გამოდის ინდივიდის სხვადასხვა თვისებების ჩამოყალიბებლად, არამედ თვითონაც იცვლის იერს ამა თუ იმ ოსტატის ხელში. ასეთი ოსტატები კი საქართველოს ღვთისწყალობით მრავლად ყავდა. ამიტომაც ის ჭიდაობის ფანდები, რომლებსაც ხმარობდნენ ხიზაბარელი თუ ათაბეგ მზეჭაბუკი, კულაგბდანელი თუ ესაბუა, კოლაქვარიანი თუ ცალქელამანიძე, ასე უზადოდ მუშაობდნენ მსოფლიოში ცნობილ ყველა სახეობის ჭიდაობაში და იყვნენ გარანტი ქართული მორკინების გამარჯვებისა. პირველი სუმირება და ერთიანი წესების ქვეშ სისტემად მოქცევა ქართული ჭიდაობისა მოახდინა ცნობილმა ოსტატმა და გულანთებულმა მამულიშვილმა მიხეილ ხერხეულიძემ, რომელმაც 30-იანი წლებიდან საქართველოში არსებული კუთხური ჭიდაობების საუკეთესო ფანდების შეგროვება დაიწყო. შემდგომ ამ საქმეს შეუერთდა ილო თომაშვილიც. მისი დამსახურებაა პირველი ქართული ჭიდაობის სახელმძღვანელო, რომელიც შევსებული სახით 51 წელს გამოვიდა. მაგრამ მანამდე ერთ მეტად საყურადღებო ფაქტზე მინდა შევაჩეროთ თქვენი ყურადღება. დიდი საბჭოთა იმპერიის სამხედრო მანქანა 20-ან 25-ან წლებში მტკივნეულად განიცდიდა სამხედრო ფიზიკური წვრთნის სისტემის არქონას. ამ საკითხებთან დაკავშირებით მოსკოვიდან საქართველოში გამოგზავნილი იყო ვინმე ხარლამპიევი. აი რას იხსენებს ცნობილი მწვრთნელი გურამ პაპიტაშვილი. ერთ-ერთი პიროვნება იყო ასეთი ანატოლი არკადიძე ხარლამპიევი, რომელმაც ჭიდაობა სამბოდ დაარსა საბჭოთა კავშირში და აი იმან ამ დარბაზს უწოდა სამჭედლო. დარბაზი კი სამჭედლო ეს დარბაზი ასეთი ფალონები იზრდებიან. ხარლამპიევი წლების განმავლობაში სწავლობდა და იხატავდა საქართველოს სხვადასხვა კუთხური ჭიდაობების ფანდებს. ქართველები ჩვეული გულღიაობით უზიარებდნენ უცხოელს მამაპაპისეულ განძს და შემდგომ, როდესაც 39 წელს პირველ დამფუძნებელი ყრილობა ჩატარდა ახალი საბჭოური ტიპის ჭიდაობისა, რომელსაც მაშინ ასე უწოდებდნენ სოვიეტსკაია ბარბა ვოლნავა სტიля. აღმოაჩინეს, რომ მთელი ქართული ჭიდაობა ილეთების რუსული დასახელებით შესულა დიდ საბჭოური ოჯახის თავდაცვის არსენალში. ასე შეიქმნა მსოფლიოში ერთ-ერთი ქმედითი საბრძოლო ტიპის დისციპლინა სამბო, მაგრამ ეს სხვა თემაა. ჩვენ კი ისევ ჩვენ სამშობლოს დაუბრუნდეთ. მაშასე ხერხეულიძეს და თომაშვილის მიერ სისტემატიზირებული ჭიდაობა, რომლის ბაზის წარმოადგენდა ქართკახური ჭიდაობა, შექმნილი იქნა პრინციპით. ქართული რკინების სკოლა უნდა ყოფილიყო ლამაზი,
რაინდული და ეფექტური სახეობა. მაგრამ იმის გამო, რომ მეტი წილილეთებისა მკლავებზე ჩავლებით გამოიყენებოდა სამბოში და თანაც საჭიდაო ჩოხა მკლავებით წააგავდა ხარლამპიევის მიერ შეთავაზებულ საბჭოურ ჭიდაობის ჩოხას, იქნა მიღებული გადაწყვეტილება და ქართულ ჩოხას მკლავები დაუმოკლეს იდაყვებამდე. შემდეგ კი იმერული საჭიდაო ჩოხის სტილზე, რომელსაც საბეჭურა ჰქვია, საერთოდ იღლიებამდე. ასეთივე ხვედრი ხვდა შარვალს. კომუნისტურმა ცენზურამ შარვალი მოჭიდავეებზე რატომღაც თათრულ გადმონაშთად მონათლა და მოჭიდავეებს რამე თუ უფრო დამსგავსებოდნენ ქართველებს, მოკლედ რუსებში უბრძანა ჭიდაობა. მაშ ასე, ქართული ჭიდაობა მსოფლიომ გაიცნო და შეისიზღორცა როგორც საკუთარი. მაგრამ ამ სახეობის გარდა უცხო თვალს მიღმა მაინც დარჩა რეალური ფანდები. აი რას იხსენებენ ძველი ფალავნები. ეს მიტაკდანელი ამ სცენაზე გამოვარდა თუ რავი, ხელებს ესე მისვრება, ფეხებს ტრაკიდუმაზე ისე. მაგრამ გამოხანდა და შამამახტა. როგორ შამამახტა და ისევე დავაჯდა კონკრეტულად. უნდა ითქვას, რომ დროთა განმავლობაში ქართული ჭიდაობა შეელია ისეთ პრაქტიკულ ფანდებს, როგორიც არის მწყრთით ყელზე დაბჯენით ან აკვრით კაურების ან სარმების შემზადება, ჩოხაში მკლავით ჯვარედინი ჩავლებები, ფეხდაბი ჯებები, მუხლის სახსარზე ტერფშეტევები და სხვა. ამილეთა ამოღებამ ერთის მხრივ ჭიდაობა ძალზედ რაინდური და ესთეტიური გახადა, მაგრამ მეორეს მხრივ რკინების ამ სისტემას ბრძოლის უნარიანობა, პრაქტიკული გამოყენების ეფექტურობა დაუკარგა. ზუსტად ამ თვისებების გამო თავის დროზე ყურადღების გარეშე იქნა დატოვილი ზოგად ქართული ჭიდაობის სახეობა ცალხელა. ცალხელა გახლავთ ცალიხელის ჭიდაობის სკოლა, რომელშიც ყველა ფანდი სრულდება მხოლოდ ცალიხელის გამოყენებით. ეს სისტემა წმინდა სამხედრო დანიშნულების სახეობაა და იგი სიმბოლურად ცალხელში დაჭრილი მეომრის ჭიდაობას წარმოადგენს. სხვათა შორის ამ სახეობაში ბრძოლა წაგებულად არ ითვლება თუ მოწინააღმდეგემ, მაგალითად მარჯვენებით ჭიდაობის დროს თქვენი დამარცხება შეძლო. ხისვე შეგიძლიათ მარცხენებით ჭიდაობა შესთავაზოთ. თუ აქ თქვენ დარჩით გამარჯვებული, მაშინ კენჭის ყრით დგინდება მესამე რაუნდს მარცხენებით იჭიდავებთ თუ მარჯვენებით. ჭიდაობის ეს სახეობა ძალზედ ლამაზია და მრავლად შეიცავს პრაქტიკულ ილეთს, რომელთა მეტი წილი გამიზნულია მოწინააღმდეგის ერთი ილეთით მწყობრიდან გამოყვანაზე. საინტერესო ის ფაქტიც, რომ ამ სახის ჭიდაობას დღესაც იხსენებენ როგორც მთაში, ისე ბარში, როგორც ოსტატობის მაღალი დონის დამადასტურებელ ტექნიკას. აქვე უნდა აღნიშნოს მსგავსი ჭიდაობის ნაირსახეობა ქიზიყში, რომელსაც მკლავ-მუბმით ჭიდაობას უწოდებენ. ამ სისტემას და ცალხელას წესები იდენტურია, მხოლოდ ჭიდაობა მოწინააღმდეგების ერთ-ურთ მკლავში ჩავლებით იწყება და მთელი ჭიდაობის პროცესში ხელის გაშვება იგრძალება. აქაც მრავლად გვხვდება ტრავმატული ლეთები, რაც ამ სისტემის სამხედრო დანიშნულებაზე მიუთითებს. ასევე ძალზედ საინტერესოა ზოგად ქართული ჭიდაობა მაჯურა, რომელსაც გამარჯვების მკლავჭიდის ჩავლებიდან ჭიდაობენ. ჭიდაობის ცვლილობის დროს იგრძალება მოწინააღმდეგისათვის ხელის დასხლეტვა. ეს სისტემა სხვათა შორის ძალზედ ბევრ იდაყვის, მაჯის სახსრის, ტეხვის ან გრეხვის ტკინულ ილეთებს შეიცავს. იგი უყალებებს მეომარს ძალზედ ძლიერ ამტან კიდურებს, რომელსაც მყესობრივი და კუნთოვანი კარკასი ბრწყინვალეთა აქვს მომზადებული. ამ ჭიდაობაში შემორჩენილი არის 60-მდე შეტევითი ფანდი, რომელსაც თავის მხრივ 2-3 საწინააღმდეგო ფანდის მომცველი თავდაცვითი ტექნიკა გააჩნია. ასე რომ თავად განსაჯეთ, ამ ურთულესი სახეობის ფასეულობა მეომართა მომზადების საქმეში. ხოლო რაც შეეხება ისტორიას, უნდა აღინიშნოს, რომ შემონახულია ბრინჯაოს კამერული სახის ქანდაკება, რომელიც მაჯურას ჭიდაობას ასახავს და იგი მეორე საუკუნით თარიღდება. ყურადღებას იქცევს ხევსურეთში არსებული ორი სახის ჭიდაობა, მოშ და მოში და მუქასრისა. მოშ და მოშ გახლავთ ზედაკიდურების ჭიდაობა,
რაღაც მსგავსი ბერძნულ რომაულისა. ოღონდ ხევსურულ ტალავარში და მთელი რიგი ტრავმატული ილეთებით, რომლებიც სრულდება როგორც ჩოხის გამოყენებით, ისე კიდურებზე ტეხვების და გაკავებების ხარჯზე. ხოლო რაც შეეხება მუქასრისას, ეს გახლავთ დღევანდელი ქართველისათვის ფრიად ორიგინალური და უცხო ჭიდაობა, რადგანაც იგი ქვედა კიდურებზე ჩავლებებს და ისე ჭიდაობას გულისხმობს. საინტერესოა ისიც, რომ თავად სიტყვა მუქასარი შარლის ტოტს აღნიშნავს ხევსურულად. ყურადღებას იმსახურებს მთიულური ჭიდაობა იღლიღურა, რომელსაც დღესაც ჭიდაობენ მეცხვარეები გართობის ჟამს. იღლიღურა გახლავთ შეზღუდული ჩავლების კატეგორიის ჭიდაობა. აქ მხოლოდ ჯვარედინად ჩავლებული მკლავებით შეიძლება ჭიდაობა, რათა არც ერთ მოწინააღმდეგეს უპირატესობა არ ჰქონდეს. ეს სახეობაც საკმაოდ დეფექტური სისტემაა და იგი მრავლად მოიცავს მოყინწვებს, კლავის ტეხვებს თუ მოგუდვებს. აგრეთვე ყურადღებას იპყრობს ჩვენში ღორულად მონათლული მიწაზე წაქცეულების ჭიდაობის სკოლა. ეს სახეობა ჩვენში ტახის კულს უკავშირდება და ფესვებით ღრმად იკარგება წარმართობაში. მაგრამ შემდგომ ხალხმა აითვალწუნა იგი, როგორც არაესთეტიური სახეობა, თანაც ეს სისტემა მხოლოდ ერთის ერთთან ბრძოლის საშუალებას იძლევა და ბრძოლის ველზე პრაქტიკულად გამოუყენებელია, რადგანაც წაქცეული მეომარი განწირულია გასათელად. მაგრამ მაინც საინტერესოა საქართველოში ღორული ჭიდაობის უამრავი ტეხვითი ფანდის დაფიქსირება, რომლებიც არაფრით ჩამოუვარდება ცნობილ იაპონურ ჯიუ-ჯიტსუს სკოლას. ჭიდაობის ეს სახეობაც ძალზე ტრავმატული და სახიფათო სისტემა გახლავთ, რომელიც მოყინწვის და ტეხვითი ილეთების გარდა შეიცავს ისეთ აკრძალულ ფანს, როგორც არის ჭანჭალის მოხამურება, ანუ საზარდულზე შეტევებს. ეს არც არის გასაკვირი, რადგან ექსტრემალურ შემთხვევაში ყველა ხრიკი გამართლებულია თავის გადასარჩენად და მოწინააღმდეგის დასამარცხებლად. ასევე ძალზედ საინტერესოა მეგრული ჭიდაობის სკოლა რკინება, გურულების ჭიდაობა ჭედობა, აჭარლების მატეკრობა, ზოგად ქართული სახის მკერდით ჭიდაობა მკერდაობა, თვალახეული ჭიდაობა და სხვა, რომელთა შესახებაც შემდგომ გადაცემებში მოგახსენებთ. საქართველო თავისი კულტურული მემკვიდრეობით მსოფლიოს ერთ-ერთ უმდიდრეს ქვეყანად შეიძლება ჩაითვალოს, მაგრამ რაოდენ გულსატკენია, რომ ჩვენივე განძს ჩვენვე ვაუფასურებთ და ვაკნინებთ. ნუ და ვივიწყებთ, რაოდენ დიდი პასუხისგებლობა გვაკისრია ჩვენი შთამომლობის წინაშე. დღეს ხომ ჩვენზეა დამოკიდებული მესამე 1000 წლეულში ეცოდინება თუ არა ქართველს ვისი გორისაა.